ეროვნული გმირი მარო მაყაშვილი. მარო მაყაშვილი დაიბადა 1901 წლის 25 მარიამობის თვეს. ბუნებით უხვად დაჯილდოებული, ცოცხალი და გამჭრი ახი მარო იყო მორცხვი, კდემამოსილი და გულკეთილი. ქართული ლიტერატურა ზედმიწევნით იცოდა, წერდა მშვენიერის ქართულით და იმედს იძლეოდა, რომ ჩინებული მწერალი გამოვიდოდა მომავალში. 1921 წლის თებერვალში თბილისის გარშემო ახმაურდნენ ზარბაზნები. ვერავითარმა მუდარამ, რჩევამ ვერ გაჭრა მაროზე. მე იქ უნდა ვიყვე, სადაც იღვრება სისხლი და ცრემლი თანამე მამულეთაო. 17 თებერვალს იგი ჩაეწერა წითელ ჯვარში მოწყალებისდად. იმავე დღეს სანიტარულ რაზმთან ერთად წავიდა კოჯრისკენ. 19 თებერვალს საღამოს მის გვერდით გამსკვდარმა ყუმბარამ არც კი დააცალა უკანასკნელი სალამი ეთქვა სამშობლოსა და მშობელთათვის. ნათელში ამყოფოს მისი სული ღმერთმა.